Ავიან ისო დიდი მარტივი რიცხვები. N-ი არის მაგათი ნამრავლი. F-ი არის მარტივი რიცხვების მინუს 1-ის ნამრავლი. Da ეს მარტივი რიცხვების 1-ის ნამრავლი არის N-ისთვის PN-ი. ეს PN-ი არის რაღაცა Euler-ის ფუნქცია, რომელიც რეალურად აი ესეთი რაღაც არსებობს, რაც არის ფერმას თეორემის განმგებლობა ნებისმიერი რიცხვებისთვის რა. Ანუ იქ ფერმას თეორემაში აქ რო P-1, აქ P იყო და P მარტივი იყო და ეს მუშაობს ნებისმიერი რიცხვებისთვის. N-ის მაგივრად P რო ჩავსვა, ფერმას თეორემას ვიღებ რა ისეთი რაღაცა. Мара ეს ასევე რა შეიძლება ვნახოთ ან მათემატიკის სიმრავლეში ნახოთ, მაგრამ აქ უბრალოდ რაც მჭირდება არის რომ ხო, ანუ ეს ნებისმიერი რიცხვი რო ავიყვანო ერთ ხარისხში n-ზე გაყოფისას მომცემს 1. ეს უნდა ვიცოდე რა, ანუ ნებისმიერი რიცხვი, ნებისმიერი რიცხვი ხარისხად f-ი სადარია 1-ისა მოდულით n. მარტივების შემთხვევაში მარტივი და სამართლიც არის. ხო, ანუ რეალურად f-ის განმარტება არის f-ს ნაკლები f-თან თანამარტივი რიცხვების რაოდენობა. p-ის ნებისმიერი მასე პატარა რიცხვი არის მასთან თანამარტივი, ანუ p-1-ია. და ნებისმიერი რიცხვი p-1 ხარისხში 1-ის სადარია მოდულით. n-ი არის p-q, f-ი არის p-1, n-ი და ანუ f-ი, p-ი და q ვიცი მარტო მე. n-ს და s-ს იმას ვეუბნები და d არის s შებრუნებული, ანუ d ჯერ e. d-ს ისე ვიღებ, რომ d ჯერ e იყოს სადარი ასევე 1-ისა, ოღონდ მოდულით f-ი. მაგრამ ანუ ეხა ეს რთულად იჩანს, მაგრამ ნუ რეალურად ყოველ განმარტებებია და მე უბრალოდ ყველაფერი მაგარი ლამაზად დაჟდება რა. ანუ ეხა რა ხდება? n-ი და e გაუგზავნო. ანუ ეს არის ღია გასაღები. ეხა როდესაც ტიპს უნდა რომ n-ი გამომიგზავნოს, n-ს აიყვანს e-ურ ხარისხში და გამომიგზავნოს. შეუძლია ხო, იმიტომ რომ e გაუგზავნე, n-ი გაუგზავნე, მოდულით n-ი რა თქმა უნდა რა. e-ი იცის, n-ი იცის, ნებისმიერ m-ს ესე შეიკავს. ეხა მე მომივიდა c, ხო? c-დან მინდა რომ გავშიფრო n-ი. და ეს რაღაც როგორ c რო ბევრ ხარისხში m-ი რო ტექსტი ითვლის როგორ c ხარისხად. აი ეს არის დაშიფრო. აა. ხო, ხარისხი. ავით რა წერი? m ხარისხად n. m-ი რა ხარისხი წერი რა ტია? e. e. მოდი დადავ. m-ი არის ხა e. არის დაშიფრო. ანუ ამას ხო, ამას შაბათს არ მოდიდან, მაგრამ ანუ დავშოთ შემდეგ იმაზე, ანუ ხო პრინციპში ნიკა ამის მაგალითი გავუწიოთ, აი რაბინი ესა. დავშოთ შემდეგ სამშაბათთან რაღაც შეიძლება მითხარზე რაღაც პატარა მაგალითი მოგიტანოთ, მაგრამ უბრალოდ განმარტებები უნდა იცოდეთ რა როგორ იწყება რა, მაგას დავშოთ. სავარაუდოდ ერთ-ერთ კლასში რა, ანუ და შაბათის მერე წესით 3-4 ლექცია უნდა დავწერდეს, რომ თეორიულ მასალას მოვწერ. აა ხო, ეხა გაშიფრა, გაშიფრა არის c ხარისხად d-ო. მაგრამ ეხა მე უნდა დავამტკიცო, რომ c ხარისხად d იქნება თავდაპირველი n-ი. ანუ მე მინდა დავამტკიცო, რომ ნებისმიერი n-ი რო ავიყვანო e-ურ ხარისხში და მე რო ავიყვანო d-ურ ხარისხში. და არის ეს, ხო, ეს არის ჩემი გაშიფრის მექანიზმი. ეს იქ, აუ ეს რა მოხდა? ეს იგივეა. ეს იგივეა, რაც n-ი ხარისხად d-d. n-ი ხარისხად d-d იგივეა ფაქტიურად, რაც n-ი ხარისხად f+1, ხო? n-ი ხარისხად f-ი, n-ი და n-ი. n-ი ხარისხად f-ი, f-ის განმარტების თანახმად, განმარტება p-1+1-ია, მაგრამ აი ამ თეორემის თანახმად. იგივეა, რაც f-ი. ანუ ეს იგივეა, რაც n-ი. და ამიტომ უშავს ეს რა. რეალურად რა შეიძლება თქვით, ხნად ჩასვით ამ სახლში, რომ ახლა ანუ შაბათამდე არ მინდა დავუშვათ, მაგრამ მითამისთვის აუცილებლად. და ისე ჩასვით რიცხვები რა, ეს მაგივრად ჩვენ როგორც იქ გავაკეთეთ 3-7-ზე, ხო? ეგრეთ ჩასვით 3-7, n იქნება 21, f იქნება 2-ჯერ 6, ხო, 12. განზ ანუ არჩიეთ e დავუშვათ ან 12 ცოტა დურაკობა გამოვიდა, იმით რომ 3 და 6 იყოს. ხო, რა მე ისეთი ავიღოთ, რომ f+1, არა ხო, ციფაზე 12 ხო გამოვიდა.
მეჯერ 2 + 1 არის და რა და 25. ამ შემთხვევაში 5 და 5 ავიღო რა და ბ ხა ძალიან ის არის ხება რა და დაცული. ან ნუ 3 + 3 + 1 ავიღო და 5 და 8 დაუშვა. 5 და 8 ავიღო. და მე ეს არის რა ქვია. მე ესენი და ეს დაშიფრო და გაშიფრო ჩაატარეთ და დარწმუნდით რომ ერთადერთი არის და ზუსტად გამოდის რა. და მართლა ეგრე გამოვა. ანუ ეს არის RSA და ეს არის რა ქვია ესეთი სახით მე რა კი ანუ ეს არის ყველაზე დიდი ალგორითმი ფაქტურად რაც დღეისობით სამე გამოიყენება ვაფშე და რა კი ნუ ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში საბუთულებს უნდა და ამის გამო ასეთი სახით RSA-ზე როგორც თავიდან იყო ხო რაღაც სისტემები და რაღაცები უყოფს ძალიან დიდი არაფერი მაგრამ აი და ამიტომ პრაქტიკაში რაც გამოიყენება ხოლმე იქნება ცოტა ესენია გამატებული რა მარილი და პირველი და ასე შემდეგ ესენია ან მარილი და პირველი როგორც ასე რანდომნესე სახით ამატებენ მაგრამ აა ანუ იმენა მარილი და პირველი არის რანდომნესე და მომატებს თემა გამორჩო ანუ ესენი ხარი ხარის ხო ანუ ეს ფაქტურად ეხა ამას რო შევხედოთ ზუსტად რა სამყარება ხო ამის სირთულე რაბინი დავამტკიცა რომ ეკვივალენტური იყო ფაქტორიზაციის ეს რეალურად ფაქტორიზაცია რო შემეძლოს გავტეხავ იმიტომ რომ n + 1 - 1 საც დავუკვირ მაგრამ მარტო ფაქტორიზაცია არ არის ესთვის ანუ ესეც არ უნდა შემეძლოს ეული ხარისხის ამოღება ანუ ორ რაღაცას ეფუძნება რა დისკატო ალგორითმის მსგავს რაღაცასაც ეფუძნება და ფაქტორიზაციასაც ეფუძნება მაგრამ რა კი ორივე თუ რაღაცად ითქმება, არა ის პრობლემა რა. სამაგიერო ბევრად უფრო პრაქტიკულია. ხო, კიდე რაც არის ძალიან სწრაფად შეიძლება რა დათქვა. ორი ანუ რაბინში ერთი ის რომ 4 პასუხს ვიღებდი. და მეორე ის რომ ზოგადად გაშიფრა იყო მაგარი ფაქტივი რა ეს ევკლიდე უნდა გამეკეთებინა, ეს უნდა შემეკრებინა პესდაფუსთვის, მეორე 4-დან ერთ-ერთი უნდა ამერჩია. აქ პირდაპირ ხარისხი ამყავს. იგივე პონტია თანაკაც რა დაშიფრვის და გაშიფრვის ფარეს კოდი შეიძლება იგივე დავწერო ანუ ორივეგან რაღაც ხარჯში ამყავს და სწორ ზოგადად და მე მოდულს ვარ კი ბატონო ეხლა უბრალოდ ნახოთ ესეც და მოვჩით რა ეს არის ქია აი და მე რა რაღაც ნახობა მიდოდა მაგრამ იმას შემდეგ გაგაჭერეს და მაგებია რას ვახსენებს ასიმეტრიული კერტო სისტემით დაშიფრვის ანუ ეს ყოველ დაშიფრას ახება როგორც აი ესეთ გარდაქმნას ვასწრებ რა ვაღწევ რომელიც არის რომ აუთენტური არქიდან რაღაც მოცემულ დროს შემდეგ დროში არქს მოცემულამდე საწინააღმდეგო რომ მიმართულებით შეიძლება რომ საიდუმლო გავხადო ანუ ეს ყოველის რაღაც ეს დროში მქონდა აუთენტური არქი და არქიდან ნებისმიერ სხვა დეორტესან დროში რომელიც მე იყო ხო უკვე საიდუმლოება მივაღწია ბედანამდე ეხლა როგორ მივახწე? როგორ მივახწე და ამ დააგენები რა ეს წყვილი PK და SK როგორც ეს ესეთ სიმაში public-ი და secret-ი არის ხოლმე რა SK არის secret-ი public-ი არის ეს public-ი გაგზავნა B-სთან ეს აუთენტურობა მჭირდება იმიტომ რომ B-ი იცოდეს რომ ეს public-ი არის ნამდვილად ასი ეს რო აქ არის ხო მაშინ არ გამოვა ამას ვამბობდი რა ანუ აქ აი ამ პერიოდესთან დროს ხო? ბემ ეს აქვს ღია გასაღები და უეჭველი იცის რომ ეს ღია გასაღები 100 ან უეჭველი იცის რომ 100 აქვს და მხოლოდ ას აქვს აი ამ გასაღები ამ ღია გასაღები. შესაბამისად ამ პერიოდესთან დროში ბემ რომ მესიჯის მაგივრად ღია გასაღები ეხარაც ნახეთ რა ეგეთი დაშიფრული მესიჯი გაგზავნოს მხოლოდ ას შეიძლება ამის გასაღები იმიტომ რომ აი ამ გასაღები შესაბამისად აქვს მხოლოდ 100 შესაბამისად აი აქ მივიღებ საიდუმლოებას. დავიდეთ ეს. ნამდვილად გავიგეთ? ხო, მოდი თავიდან გავაკეთე. ანუ ასე თუ მინდა შევაკეთე. ანუ ფოთ პირველი რაც არის ა უგზავნის ჯეს ტერიტორიაში ისე რომ აუთენტურობა გვაქვს. ეს ნიშნავს რომ ბემიცის რომ ას გამგზავნელია უეტრული. ახლა ბეს ფაქტს ის ფაბრიკი ანუ რაც ქვია რა ღია გასაღები და ამიტომ ასდროის მერე ყოველთვის ექნება ნებისმიერ დროში ექნება ეს გასაღები
და ამ გასაღებით რო დაშიფროს ნებისმიერი ტექსტი, ას გარდა ვერავინ ვერ გაშიფროს, იმიტომ რომ იმის შესაბამისი საიდუმლო გასაღები მარტო არსებობს. ამიტომ მეუბნებით რომ B ნებისმიერ შემდეგ დროში უგზავნის ას დაშიფრულ ტექსტს და კითხულს მარტო A. всё. ას ყარო და კონდიციები. აბა ის უნდა. არა, B ხო ამის შესაძლებელი არ არის. საიდუმლო მარტო ას უნდა გასაღები. ა, ამ ბესა. B მარის всё ფაბრიკიაკურაც. ხო, ანუ მექანიზმი, პროტოკოლი მაგას ნიშნავს, ანუ პროტოკოლი იმას ნიშნავს, რომ რაღაცა, ანუ ეს ჩვენი არასიმეტრიული დაშიფრვა გვაძლევს აი ამის საშუალებას. ეს ნიშნავს იმას, რომ ორივე მიციან რას აკეთებენ. მაგრამ მოწინააღმდეგემაც იცის. და მოწინააღმდეგეს არ უნდა შეეძლოს, რომ ამათეს ანუ ისე მოიქცეს, რომ ამათეს რაც უნდათ ვერ მიაღწიონ. რა შესაბამისად ანუ მოიცავთ ანუ ამის თო ერთი წამი კი ბატონო, ანუ ბემ რეალურად აი ამ აი ეს მესიჯი რაც ამ გაუგზავნა, ხო, აუთენტური. შეიძლება იყოს ეგეთი რაღაცა. მე ვარ ა. ეხლა მე შენ გიგზავნი ჩემს ღია გასაღებს და ჩემი ღია გასაღები არის ეს. აი მთელი ეს ამხელა მესიჯი შეიძლება იყოს რა. აუთენტურობა რა კი მაქვს? ნიშნავს რომ ბერო ამას მიიღებს. დარწმუნებული არა, მაგრამ დარწმუნებული იქნება რომ ამ გამოგზავნეს. ანუ შეიძლება ამას თავში მაკიეს და აუთენტურობას ყოველდღე ვახწევი, ანუ სხვა ვერავინ ვერ გააყალბებ და ანუ ბემ რო გასაღები მიიღო, მარტო ის მარტო რაღაც მესიჯი კი არ მიიღო და არ იცის ეს მესიჯია, გასაღებია თუ რა. ბემ მიიღო მთელი ინსტრუქცია რა, ბემ მიიღო ეგეთი რაღაცა რომ მე ვარ ა, ნუ ჩემი სახელია ა. ეს არის ჩემი ღია გასაღები, რომელიც მომავალში შეიძლება დაშიფრვისთვის გამოიყენონ, იმიტომ რომ ზოგი გასაღები რისთვის გამოიყენება, ზოგი რისთვის, ხო, გასაღები და რაღაცა. და აი მომავალში თუ მე რამის გამომიგზავნი, ამით დაშიფრე და ისე გამოიყენო. ეხლა ვიღაცა შემოსულიყო, ხო, მოძინავ და მანდრო რამე შეეცვალა, მე მიხვდებოდა. ხო, მიხვდებოდა, უეჭვალი მიხვდებოდა, იმიტომ რომ აუთენტურობა მაქვს. შესაბამისად, თუ კი ეს წარმატებით განხორციელდა, availability-ს არ მომდევირებო, ამიტომ მე შემიძლია ჩავთვალო, რომ ყველაფერს მიიღო. ანუ ამ ეს მთელი ინსტრუქცია მესიჯი თავისი გასაღებიანად რომ გაუგზავნა, ბემ ნახა, იმაც ნახა, მაგრამ ნახოს რა, თაი ღია გასაღები პრობლემა არ არის. თავარია ამ იცის, ჩემი ღია გასაღები და იცის რომ ჩემია. ამგი არა ბემ ბოდიშ, ას ღია გასაღები. იმაც იცის, მაგრამ არ არის პრობლემა. ერთად მომავალ დროში უკვე ბემ იცის რომ აი ეს რაღაც არის ღია გასაღები, ამ გამომიგზავნა. ას ღია გასაღებია შესაბამისად, ას ამს საიდუმლო გასაღები აქვს. კიდე ერთი კარგი შეკითხვა იყო რომ ნუ რატო აქვსო, ხო, მაგრამ საქმეც იმაშია რომ მთელი კრიპტო ანუ არასიმეტრიული კრიპტო სისტემის შინაარსი ის არის რომ მარტო ღია გასაღებს ასე არ აქვს. რა, როდესაც დაგენერირდა ღია გასაღები, იმასთან ერთად დაგენერირდა საიდუმლო გასაღები. საიდუმლო გასაღები ადგილზე დარჩა, ღია გასაღები ვრცელდება. ანუ თუ ამ თავის საიდუმლო გასაღები არ შეინახა რაღაცა დააბრალოს თავის თავს, ნუ სხვა მაინც ვერავინ უნდა იყიდოს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ა თუ ჩვეულებრივად ას თუ ამ კრიპტო სისტემის გამოყენება უნდა, თავში დაიტოვოს იმ საიდუმლო გასაღებს და მე მომავალში ყოველთვის შეიძლება რომ ბეზ გამოგზავნები წაიკითხოს და რაი საიდუმლო გასაღები სხვას არავის არ აქვს. სხვას დაჭირდება ფაქტორიზაცია, ანუ ლოგარითმის ამოღება, მოკლედ სხვას დაჭირდება რაღაც სასწაული ნობელის ნობელს არ აძლევენ ეგეთ რაღაცებს, მაგრამ ეს დაჭირდება რაღაც ისეთი ამოცანის და მოხსნა რომ ტურინგის პრიზი იყოს იმისთვის რომ ეს დაიკითხოს რა, მოკლედ რა ვთქვა. ანუ ეს არის გარდაქმნა, ამ გარდაქმნასაც, ანუ ესეც ის გარდაქმნა არ მგონი შაბათის პედაგოგიდან ინფორმისთვის შეიძლება. ანუ ესეც მე რა უნდა იცოდე. მაგრამ ნუ შეგიძლიათ კიდე გადახედოთ რა. შეკითხები როგორ გიხარით, როცა არ უნდა განისდეთ მიხარით, კარგი შეკითხვა, ანუ ყოველთვის შეკითხოთ, როცა მისვლოთ, კარგ შეკითხვებს მისვლოთ. ცენტრში კარგ შეკითხვებს მისვლოთ. ამიტომ არ არის პრობლემა რა, შეგვიძლიათ ხარისხი ცოტა ძირს დააგდოთ და უფრო მეტი შეკითხვები ვაკეთოთ. და აი ეს არის SSL-ში ხო, ანუ შემდეგზე განახებთ, მაგარი კარგი იმას, ამ დროს ვეღარ მოვასწრებ. მაგრამ აი ეს არის ტრანსფორმაცია, რომელიც გამოიყენება SSL-ში. SSL არის secure shell, არა, მოკლედ რა პროტოკოლი, არა, მოიცა SSL რა TLS-ის ძიგილი არის. ხო, ანუ ინტერნეტის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პროტოკოლი გამოიყენება რა TLS-ის გამოიყენება. რომელიც იმისთვის ნებისმიერ ცა და სერვერში როლს ედავს HTTP ACID როცა არის ხოლმე კომუნიკაცია, თქვენ ვით ეს ამ პროტოკოლზე გადადის რა TCP-მდე და
რეალურად ესე ხაზების სახით რო ჩავწეროთ, აი ზუსტად ეს ტრანსფორმაცია, რომელიც ამ წინა ტრანსფორმაციიდან მიიღება, რა თქმა უნდა, და უბრალოდ ერთადერთი განსხვავება, მოდი ამას შეხედოთ და მე კიდე განახლებ და ამას რას ნიშნავს. ეს ტრანსფორმაცია არის ზუსტად ის ტრანსფორმაცია, რაც ზევით. ერთადერთი განსხვავება, რასაც ხედავთ, არის რომ ეს თანაც არის ეს არა. ანუ შესაბამისად, აი აქ ეს მეორე ეული დესანდროში მიიღების საიდუმლო დაუთენტურ არის. ბარტო საიდუმლოს მაგილად. შესაბამისად, მან დრო გამიგზავნა გასაღები, მიიღები არ ესეთ გასაღებს. ისო, ანუ რეალურად ეგეც გამოიყენება PSL-ში, PLS-ში და SSL-ში საერთო საიდუმლო გასაღების გასაკეთებლად. და ანუ ამ სლაიდებს გამოგიგზავნით. რეალურად ამის იყო წაიკითხე თავთიმდა რომ მე რაღაც ავადიშო მინდა მოხდეთ თქვენ და წაიკითხეთ მაგრამ ის არის რა ქვია ანუ ამერ შემდეგ ლექციაზე ხო რა ამერ შემდეგ ლექციაზე გავოდეთ აა კარგი წარმატებები შაბათს და როგორც გითხარით მე ვიცი შეგვიძლია ჩამიტვი რა გუნდი გაიმეორეთ და მანამდე მე რეგას გამოგეძავნით ისე ოდი კარგი შაბათს რომანაზე შევიდეთ. სემინარზე გავაკეთეთ, სემინარზე დავიწყოთ და მე მე იმას ჩავუყარებ, ხო? კი ბატონო. როგორ ფინდა ჩემს მოწყობა? ანუ საერთოდ მოვასწრო და ისე ვარ. არ ვიცი. მინდა მოდი ესე და მასოსაც გავაკეთე პირველმაც, მე გავაკეთე. იზი. დარე კონფერენცია ვერ თუ არა, ფიზი და იგი. ხო, ანუ მეც აღარ დავდო და ისო, კიდე ოფში ანუ არა კაცი არა ვარ. ამ დროს მიხვდა თქო. არა გო